მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დაგებმოთ გიორგი მამალაიჯაბა, როგორ ხართ დღე ჩვენ გადავიღებთ განარჩენის ვიდეოს. გუშინ ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით. ანუ ვერ დავდეთ ვიდეო, იმიტომ რომ რაღაცა გააქრაშა მაინკრაფტმა და მოდებმა გაგვიქრაშა, ხო? ხო, გამარჯობა ქალქო, მეც მოგესალმებით, მეც აქ ვარ და ეხლა რა ქვია, ჩვენ რაღაც ვიპოვეთ. ხო, მე და სიჯემ ვიპოვეთ. მანამდე გეტყვით, რომ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწეროთ არხი და დღეს ახალი სიახლევა. გუშინ ჩემო მეგობარმა დავით ტატიაშვილმა შეიქმნა არხი, სადაც იმედი გიხვეწები, დაულაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი. იმედია, ჩემი გამომწერები გადახვალთ იმათთან და დავით ტატიაშვილს გამოუწერეთ არხი და დაულაიქეთ ვიდეო. არა სიჯე? ჯერ ვამალაიძეს არხი უნდა გამოიწეროთ და მერე დათუნასი. ხო და ორივეს გამოგვიწერეთ მოკლედ. კაი, ნახეთ რა ვიპოვეთ მეგობრებო და უნდა გავიქცნე ხა. ბიჭო, ნიუთები სად არის არ ვიცი მე. აუ, ზევით არის. წავედით, დაუნახე, ზევით არის დაუნახე. ზევით როგორ ავიდეთ? აუ, არ ვიცი. უცა. რაბები, რაღაცები გატეხე და ბლოკებით ავიშენოთ. ხო. ბიჭო, ვარდი. ბიჭო, ვარდი, მეტი. მოდი ეს ციხე. არიან. ვაიმე, დროზე. არ მოიცა. ციხე უნდა გავაკეთოთ. არა, არ ყოფილა, ჯები ხაჭაპური ყოდა. რა. რა? ჩემი ხაჭაპური კიოდაო. გააფრინა მაგ კვერც. მოდი ერთად ავიდეთ. ა! ჩავარდი. რატო? კაცი. ჯერ მე ამოვალ და ჩამოვალ მე. ანუ ჩამოგიყრი რაღაცებს. აი. მეგობრებო, დალაიქ ვერ მიხვდნენ რა დებილები არიან. ანუ მთელი მე ტუალეტში შემომივარდეთ. ვაიმე, ფუ. ფუ, ტუალეტში შედის. ოპაი, ჩემი ნიუთები. ეგენი შენებია. ჩემი არ ჩამომიყარო, შენი ბლოკებით ჩამომიყანე რაღაცები. ჩამომიყარე. კაი, ბლოკებს ჩამოგიყრი. არა, შუშებს ჩამოგიყრი ვაფშე, შუშები არ შეიძლება და მეგობრებო, აი აქ ვიდეოს ფული უფროსი რომ რაღაცები რომ გავიტანეთ. გავიწერთ. ეგ ჩემია მე მგონი. ვაგზავნებთ მეგობრებო ვიდეოს რაღაცები გაქრაშა. სიჯი. ეგ ჩემი ეს შენებია ხო? არა, ეს ჩემი მოიცა. ჩემი ნიუთები წავიდა. ო, ვაგრძელებთ კიდე რაღაცა გაქრაშა მეგობრებო და იმედია ამ ვიდეოს ჩავწერთ. სიჯი, აჰა. აუ რა უქეთ მოიცა. გატეხე ეს და ჩამოვდი, ჩამოვაგდე. აი, ოპა, საღო, ой! რა ხმადი კაცო? ვინმე ხო არ გამოიცა? არა კაცო, აუ. ვაიმე მეგობრებო. ვაიმე. მალე ბიჭო სიჯი, მალე თორე დაგვინახავენ. აი ჩვენი ბლექმა, აი ჩვენი ბლექმა. აუ, ჩვენი ბლექმა. არა უშოს დაუბრუნდებით ბიჭო. დაუბრუნდებით. აუ, ჩვენი ბლექმა. მიდი ჩესტი აიღე ესა შენი. მართლა ესა ჩემი? კი, მიდი, მალე დავხოცოთ ეგ გიდა. აუ, ეხა სანამ მე ავიღებ ეხა. მოიცა მეგობრებო, დაგიბრუნდებით რო ავიღებთ რა. ხო, აგზავნით მეგობრებო ვიდეოს აიღო სიჯი ყველაფერი და ეხა გადავწყვეტეთ რომ შურიც უნდა ვიძიოთ. რა ხმარი? ხმარი, რა ხმა კი არა, ბლექ. რა ხმა კი არა ბიჭო, ბლექ მამბა ვართ. რა ბლექ მამბა? მოიცა გარეთ ვართ ჩვენ. არა, კარბიან. წამოდი მალე. სადო ხო? აუ, რა გაიქცნე, მოდი. გაიქცნეთ. არა, არა. არა. მე მგონი კობაძია ყვირის. მე არა, კობაძია იქითაა, წამ კობაძია შევუაროთ. აი ამ ადგილზე დაგვჭრეს მეგობრებო. მოიცა. კობაძია, კობაძია. უშულო როგორ ახართ, რამე ხო გატკინეთ. არა, თქვენ როგორ ხართ, წამლები იყიდეთ? კი, მადლობა შულო. კაი, მალე. წამოგიოთ ცოტა ხანი გემში რა. წამოდი. აი, ერთი ეს არის. მოკალით. მოდი, არა, სიჯი. მოკალი. წამოდი. აი მე დაგვირხა. დაიჭირეთ, არ გაგაგზავთ. დავარტყი. შენაირი ხმა, წამოდი, არა, წამოდი. წამოდი, ჯობია. მოკალი. წამო, მალე. მალე. ამოცი ჩამოგიწევ. შემოდი და ავწევ ამბეებს. შემოდი ჩაწიე. ვა. აქ და კარგი დაკიდე. სადა ხარ სიჯი? მოდი და მაგმოდით. არა. მოდი და ვაიმე. ბლექ-მამა თგობობს. ვერ ვიუმებთ მეგობრებო. ბლექ-მამა ზოგჯერ ტაქტიკურად მიუდგება საქმეს და არა. ხო, სუომი არა ეხა. მაგრამ ბანდის წევრებთან სულ მიიქნება. ჩუ აი აქ არის. მოკალი მოიცა გაიწი. შილდი, სად არის? სად წავიდა? არ ვიცი. აი მოიცა გატეხე. მაგრამ წყალი შემოვა. კი არა, იყოს. ცოტა ხანი უნდა დავიმალოთ. მეგობრებო, გავიქეცით რა კაია. არ და ციხეში თუ გახსოვთ ჩხუბები ატყდა იქ. მერე აი აქ არის. სად არის? გაიწე. წავიდნენ. არა, აი აქ არიან. აი ერთი. გაიწე. აუ, მომარტყე. კაი, წავიდნენ, მანც გეპავეთ. წავიდე. ვერაფერც ვერ გვიპოვეთ. ხო, წაბო ეხა ჩვებილე ქვაბას წავიმალ, წავიდეთ. მოიცა მშია. მოიცა გარეთ გავიდი, აბა რა ხდება აქ? აქ ყველაფერი მშვიდობაა. მე მგონი კობაძე აკვირის. აუ, რამდენს ყვირის ეს კაცი და გახდება. ჩვენზე ნერვიულობს ალბათ. აი ეს არ მოკვდარა. სიჯი! როგორ ახარ? ამოვიდი. სად ხარ? კიდე ჩავარდია, მოდივარ. სიჯი მოიცა! არა, მოდივარ, ჩემი. მოიცა, მოდივარ, სად ახარ? გაუტეხეთ, სულ ამოვედი, ვაიმე, ვერ სად ახარ? ეს კიდევ კაი. კარგად ხარ? კი, გამიტეხეს რა მისისა, ვაიმე. ვაიმე, სულ აღარ არიან. წავიდით მალე ჩვენ ბლეკ ბაბაში კარებები ჩავკეტოთ მალე. 1 2 3 გადახდით, სო. წავედით. სად ახარ? მოგზდე უკან. აი ხედავ. წაბო, კობაძე, აბა ცოტა ხანი უნდა დავიმალოთ. კარგი შვილებო. წამოდი, ესაა ხო ჩვენი ბლეკ ბაბა? აი მოდი. აი აქ არის. აუ მოდი ამ სახლში შევიდეთ რა. აი. დიდ სახლში? აუ ისე რა მაგარი. ავტომობილის ჩამოყვანის ვაგრძელებთ მეგობრებო. შედი, მოდი. გაღეს რა არის? ვა ვინ მე ჩავკეტე. აი. შევამტრიეთ. წავიდა. წავიდე. მოდი შევჭამოთ რა. დავკეტოთ კარი. გადავჩით მეგობრებო. როგორც იქ და გამოვიდით ეს ცოტა რაღაცა ვიდეო. ეს ვა! ჩვენ სახლში ვიღაცაა სიჯი! ო დამჭრეს. სიჯი, კარგად ხარ? აუ, სო, კარგად ვარ. მაგისიანებმა დაგვიშვი. ხო. ოპა, წამო შევჭამოთ რა ძალიან ცუდად თორ კუჭები ხმება. ბიჭო, იქ ვაფშე არ გვაჭმევდნენ, გახსოვს? აუ, კი, რა საშინელებებს გვიკეთებდნენ. და ომი მოიგე. ისე, მეგობრებო, ვაგვიარეთ, რა კარგი ის გავაკეთე. ხო, მაგარი ფაზა გავიკეთე ხელოსანა რა. ბა ეგ ხელოსანი მოგეწონა? მერე კიდე რა მოვიძახეთ ხოლმე. თუ და აები თქვა რომ აები ცოტა შემეშლებაო და თავიდან მეთქი რა აები შეგეშლება ვერ მივხვდი და და ბლეკ მამბა. ბლეკ მამბა. არა ესე აი ეს ხეები ხო შავად დაეკეთები და გადაეღებოა. კაი. თუ ვერ დაურეკავ და გადაიღებოს. მოდი დაურეკოთ. კაი. მეგობრებო, შემდეგ ვიდეოში ჯობია ეგ გავაკეთო და ეხლა რა ვქნათ. ეხლა მოდი დაგემშვიდობებით და შემდეგ ვიდეოში მოკლედ ყველაფერი კიდე კარგი იქნება. ეხლა გამოვიკეცე და მეტი აზრი აღარ გვაქვს, ამიტომ მოდიში რაღაცებს მოვიფიქრებთ, ხელოსანსაც მოვიყო და რა შავ ბლოკებს. ჩვენ ერებს დაუბრუნები და რომელ მტერს დაუბრუნებთ. და ყველა ბანდას ვეწვევით, ხო? როგორც იმ სიმღერაშია. მოკლედ დავით ტატიაშვილის არხიც გამოიწერეთ, ჩემი არხიც გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გემშვიდობებით და დაგიბრუნდებით 2 წუთში.